მშვიდობისა, ქალბატონო ხათუნა. სამშვიდობისა, მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ქალბატონო ხათუნა, რა ღირებულებითი და ტაქტიკური ხედვების სხვაობა აღმოჩნდა დავით უსუფაშვილსა და რესპუბლიკელებს შორის? რატომ დატოვა მან თქვენი რიგები? მან ზოგადად ისაუბრა ამის შესახებ, თქვენ თუ შეგიძლიათ უფრო დაგვიკონკრეტოთ. პირველ რიგში მე მინდა წუხარება გამოთქვა იმის გამო, რომ ამ განცხადების შესახებ, ამ ძიმე გადაწყვეტილების შესახებ დავით უსუფაშვილის მხრიდან ჩვენი პარტიის წევრებმა გაიგეს მედიით და ვერ მოხერხდა, მიუხედავად მრავალ ფორმატში გამართული სხვადასხვა დისკუსიებისა პარტიაში, მათ ეს მისგან პირადად გაეგოთ. ეს არის სამწუხარო და მე იმედი მაქვს, ისინი გადახედავენ. რამდენიმე ბოლო წლის განმავლობაში ჩვენს დისკუსიას კამათს, ბოლო პერიოდში განსაკუთრებით არჩევნების შემდეგ ამ კამათის შინაარს და შესაბამისად ღირსეულად შეხვდებიან ამ ძიმე ამბავს. რაც შეეხება დავითის გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ეს არის დანაკლისი პარტიისთვის, ეს არის მაღალი კვალიფიკაციის პოლიტიკოსი, რომელმაც ბევრი გააკეთა როგორც პარტიისთვის, ასევე ქვეყნისთვის და ძალიან სამწუხაროა, რომ იმ ეტაპზე, როდესაც პარტია პროცესშია გაანალიზების თუ რამ მიგვიყვანა ამ შედეგამდე, რა შედეგიც მივიღეთ 8 ოქტომბერს, ამ პროცესში მიიღო მან ეს გადაწყვეტილება და გადაწყვიტა, რომ ის ინდივიდუალურად უფრო მეტს გააკეთებს, ვიდრე გუნდთან ერთად, პარტიასთან ერთად, რომელსაც ის ბევრი წლის მანძილზე ასევე ხელმძღვანელობდა და არ იყო მხოლოდ წევრი ამ პარტიის. და მან ფაქტობრივად თქვა, რომ ამ პროცესიდან გამომდინარე იყო სწორედ მისი გადაწყვეტილება, რომ პარტიამ შეაჯამა რა მოხდა ამ არჩევნებზე, რატომ დადგა ასეთი შედეგი და შესაბამისად უკვე ახალ სტრატეგიაზე დაიწყო მუშაობა და აქ გაჩნდა უთანხმოება, შეიძლება ეს არ იყო, მაგრამ გზები გაიყო, ასე ვთქვათ, რაშია საქმე, რა გახდა მიზეზი ამ უთანხმოების? ის ფაქტი, რომ პარტიაში დისკუსია დიდი ხანია მიმდინარეობს, ეს ჩვეულებრივი პროცესი მგონია მე და ბევრ წევრს ჩვენს პარტიაში უმრავლესობას, ეს არის იმიტომ ვარ მე ამ პარტიის წევრი, რომ სწორედ დისკუსიით, კამათით, ერთმანეთთან სხვადასხვა აზრების გაზრებით ხდება გადაწყვეტილებების მიღება და სწორედ ამ პროცესში ვართ ახლა ჩვენ. სამდივნო, ეს არის აღმასრულებელი ორგანო პარტიის, სადაც დაიწყო ეს დისკუსია და შემსჯელოთ თელს პროცესზე, რომელიც გამოვიარეთ ამ 4 წლის მანძილზე კოალიციური პარტნიორობის დროს, როდესაც დავტოვეთ კოალიცია და საარჩევნო კამპანიაზე, რა იყო ის მიზეზები, რამაც მიგვიყანა ამ შედეგებამდე და რა უნდა გააკეთოს სამომავლოდ პარტიამ. დავითმა დღეს აღნიშნა, რომ სამომავლო ხედვებზე ღირებულებით ნაწილზე მას აქვს შეუთავსებლობა პარტიის უმრავლესობასთან და ამიტომ მიიღო მან ეს გადაწყვეტილება. რომ არ ვილაპარაკოთ მხოლოდ წარსულზე, რაც ასევე მნიშვნელოვანია, იმიტომ დისკუსია პარტიაში თუ რა გზით უნდა წასულიყო პარტია და როგორი პოზიციონირება უნდა ჰქონოდა, დაიწყო ჯერ კიდევ 2014 წელს და ეს უცხო არ არის, ჩვენ ჰქონდათ და სხვადასხვაობა, იყო დისკუსია მაგალითად კოალიციაში პარტნიორების გაძლიერებაზე, თანამშრომლულ რეჟიმზე, აი უფროს რაღაც რჩევლის პოზიციიდან, ექსპერტების პოზიციიდან პარტიის პოზიციონირებაზე, თუ რეალურად იმ პრობლემებზე საუბარი ყოფილიყო უფრო მნიშვნელოვანი პარტიისთვის და საკუთარ ამომრჩეველთან ახლოვე, საკუთარ ამომრჩეველთან იდეოლოგიური კავშირი, ვიდრე ის, რასაც 4 წლის მანძილზე ძალიან რთულ პერიოდში აკეთებდა პარტია. ჩვენ აი თვითმმართველობის არჩევნების მერე დაიწყეთ ეს დისკუსია, იყო ისეთი პოზიციას პარტიაში, რომ კოალიციიდან გასვლაზეც კი საუბრობდით და ჩვენ მაშინ კომპრომისული გადაწყვეტილება მივიღეთ, ერთმანეთისკენ ნაბიჯები გადავდგით პარტიაში და თუ გახსოვთ ოქტომბერს გამოვაქვეყნეთ კიდეთ განცხადება, რომ კოალიცია უნდა გახდეს ევროპული, უნდა გავინაწილოთ პასუხისმგებლობები წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ კოალიცია გადაიქცევა ტექნიკურ კოალიციას, სადაც მხოლოდ კონკრეტულ თემებზე, თემატურ დისკუსიაზე იქნება შესაძლებელი საუბარი. ამას მოყვა შემდგომი პროცესები პარტიაში, ვსჯელობდით კოალიციაში პარტიის ადგილზე და გადაწყვეტილება მივიღეთ მაისში, რომ მიგვევლინა ჩვენი პარტიის წევრები, ლიდერები უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში და იქ ავიღეთ პასუხისმგებლობა. მთელი ამ პროცესის მანძილზე პარტიაში დისკუსია, ანალიზი არ წყდებოდა. იყო ერთ-ერთი პოზიცია, რომ პარტია არ უნდა ყოფილიყო ასეთ კოალიციაში, სადაც ძალიან რთული იყო პარტიის პოზიციონირება, ღირებულებით პრინციპულობა, ჩვენ ეს არ გვაპატია ამომრჩეველმა, 67-70000-მდე ამომრჩეველი ყავდა ძალიან რთულ პერიოდში პარტიას, როცა დამოუკიდებლად მონაწილეობა მიიღო 2008-ში. დღეს ჩვენ მივიღეთ 27000 ადამიანის მხარდაჭერა, რომელიც არის ძალიან ღირებული და სწორედ მომავალზე როცა ვსაუბრობთ, ამას უნდა გაუსვათ ხაზი, რომ ამ ადამიანების ერთგული უნდა დარჩეს პარტია, ამ ადამიანებმა ამ რთულ პერიოდში, როდესაც იყო სულეთ შავთეთრი კამპანია, როდესაც ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა წინასაარჩევნო კამპანიის დროს, რადგან ძალიან დიდხანს დავრჩით კოალიციაში,
მიუხედავად ასთა სხვადასხვაობისა პარტიაში ჩვენ ბოლომდე ვიყავით კოალიციაში, თუმცა იყო აზრი, რომ კოალიციიდან ადრე უნდა წამოსულიყავით, მინისტრთა პოზიციები ადრე უნდა დაგვეტოვებინა, უნდა ყოფილიყავით მკვეთრად ოპოზიციური პარტია. მიუხედავად ამისა, გვიან გამოვედით, გადავდგით ერთმანეთისკენ ნაბიჯები და სამწუხაროდ ამომრჩეველმა ვერ დაინახა რესპუბლიკურ პარტიაში ოპოზიციური პარტია. ისინი ამომრჩეველმა მაინც ასოცირება გააკეთა ჩვენი ქართულ ოცნებასთან და ბუნებრივია გამოვლილი 4 წელი ეს ტვირთი ჩვენ მოგყვებოდა წინასაარჩევნოდ და მივიღეთ ეს შედეგები. რა თქმა უნდა, მხოლოდ ეს არ არის მიზეზი იმ შედეგისა, რაც მივიღეთ, მრავალკომპონენტიანი ეს მიზეზი და სწორედ ამ პროცესში ვართ ეხლა პარტიაში. მსჯელობთ, ეს მსჯელობა უნდა გაფართოვდეს. აღმასრულებელი სამდივნო შედგება 9 ადამიანისგან და რა თქმა უნდა, ეს დისკუსია გაიშლება უკვე ეროვნულ კომიტეტში უფრო ფართოდ და მივალთ გადაწყვეტილებამდე, როგორი გზით უნდა იაროს პარტიამ. ერთ-ერთი მოსაზრება, რომელსაც არ დაეთანხმა დათო და თუმცა გრძელდება ეს დისკუსია და მას კონკრეტულად არ საუბრია და მეც კონკრეტულად ამ ეტაპზე ვერ ვისაუბრებ, როდესაც პარტია გადაწყვეტილებებს მიიღებს. თქვენ საუბარი და თქვენ იცით რა თქმა უნდა კონკრეტული მიზეზები. რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც აღნიშნა დავით, მას აღმასრულებელ სამდინაშიც ვისაუბრეთ, მე მასთან მქონდა შეხვედრა უკვე გადაწყვეტილება, როცა მეიღო დათომ და უკვე მოგვიანებით აპირებდა ის განცხადების გაკეთებას, მაგრამ ინფორმაცია გავიდა და ამიტომ დღესვე მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაედასტურებინა ეს ფაქტი. სამომავლო ხედვები, როგორი უნდა იყოს რესპუბლიკური პარტია, როგორი უნდა იყოს მისი პოზიციონირება, მკვეთრი ოპოზიცია, ღირებულებებზე ორიენტირებული პოლიტიკა, არა მიკიბმოკიბით საუბარი ამ მომრჩეველთან, როდესაც ორიენტირია უფრო კოალიციური თანამშრომლობა, სხვა პარტიები, არამედ მკვეთრად ორიენტირებული საკუთარ ამ მომრჩეველზე. ჩვენ ამ მომრჩეველი დავკარგეთ, ჩვენ ვაცნობიერებთ ამას და გვჭირდება ამ მომრჩეველთან ამ მომრჩევლის დაბრუნება, ამ მომრჩევლის ფორმირება, ამ მომრჩეველთან საუბარი და ეს შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როდესაც პარტიისთვის მნიშვნელოვანია ღირებულებები. ეს იყო ყოველთვის პარტი ის მნიშვნელოვანი, ეს პარტია 38 წლის წინ შეიქმნა. ჩვენ ვართ ანტი საბჭოთა პატრიოტული ლიბერალური ძალა, რომელსაც გვჭირდება, რომ ამ პრინციპების ერთგულები ვიყოთ და ასე გახდეს რესპუბლიკური პარტია მხარდაჭერილი არა 27000-ის მხრიდან მხოლოდ, ეს არის ძალიან ღირებული, რომ ამ ადამიანებმა მხარი დაგუჭირდეს, ამიტომ ბევრი გახდეს ისეთი ადამიანი, რომელიც ხედავს საქართველოს სწორედ ისეც, როგორსაც ხედავს რესპუბლიკური პარტია. ამ პარტიის ერთ-ერთი ძლიერი მხარე არის ბევრი ლიდერი, სხვადასხვა ტიპის ლიდერი, რომელიც სხვადასხვა სტილით საუბრობს, სხვადასხვა რიტორიკა აქვს, მაგრამ ფუნდამენტურ საკითხებზე ჩვენ ყოველთვის ვიყავით ერთიანი. ძალიან სამწუხარო, რომ ამ გზაზე, როდესაც ფუნდამენტურ საკითხებში ალბათ ყველაზე საუბრობთ, არის დავით უსუფაშვილი თუ არის რაღაც ფუნდამენტური საკითხები, რომელიც მისთვისაც შეიცვალა და მას უკვე სხვა ხედვა აქვს და ეძებს ახლა პარტნიორებს, რომლებიც უფრო მასთან ერთად იქნებიან და უფრო თანხვედრა, ვისთანაც მეტი თანხვედრა ექნება. მან აღნიშნა, რომ ღირებულებითი ნაწილი ტაქტიკა, სტრატეგია, რასაც ის არ ეთანხმება, ამან გამოიწვია მისი გადაწყვეტილება და ბუნებრივია, ჩვენ როგორ გადაწყვეტილებას მივიღებთ, სწორედ სტრატეგიულად მრავალ წელზე გათვლის. ჩვენი ერთ-ერთი მიმართულება არის, რომ პარტიაში უნდა მოხდეს განახლება. ეს არნიშნავს, რომ ახალი ძალა, რომელზეც გვინდა, რომ გავაკეთოთ აქცენტი რეფორმების დროს, გაძლიერდეს ძველი პარტიის წევრების ხარჯზე და არნიშნავს არც ასაკს, მე 12 წელია პარტიის წევრი ვარ, მაგრამ ახალი თაობის რესპუბლიკელი ვარ, სხვა ჩემს პარტიის წევრებთან ერთად. ჩვენ ერთად უნდა მოვახდინოთ პარტიაში რეფორმები იმისთვის, რომ უფრო იდეოლოგიაზე ორიენტირებული, ღირებულებებზე ორიენტირებული ამომრჩეველი მოვიზიდოთ და დავენახოთ მას, როგორც მკვეთრად ორიენტირებული ოპოზიციური ძალა, მკვეთრ ოპოზიციაში მყოფი ძალა, რომელიც ღიად საუბრობს ყველა იმ პრობლემებზე, რომელსაც ხედავს საქართველოში და მას არ აქვს რაღაც უფრო კონკრეტული კრისტალიზებული დასკვნა გამოვიტანოთ. თქვენ ხას უსვამთ, რომ ღირებულებებს, პარტიის ღირებულებებს უნდა გაესვას ხაზი და ხაზი უნდა გაესვას მკვეთრად. შესაბამისად შეიძლება ვთქვათ, რომ დავით უსუფაშვილი არ არის მომხრე ამ ღირებულებების ასე მკვეთრად და მკაფიოდ წინ წამოწევის. თქვენ მიკიბოკვით საუბარიც ახსენეთ, ვთქვათ გარკვეულწილად დავით უსუფაშვილი ამას დიპლომატიას ეძახიან ხოლმე, უფრო მეტი დიპლომატიის და შესაბამისად მიკიბმოკიბის მომხრეა. როცა საუბრობ წარსულ გზაზეც, ეს ხომ არ არის გუშინ მიღებული გადაწყვეტილება, ან გადაწყვეტილება მიღებული იმის შემდეგ, რა არის არჩევნების შედეგები გავიგეთ. პროცესი იყო პარტიაში დისკუსიის, სხვადასხვა პოზიციების, ერთ-ერთი პოზიცია იყო კოალიციასთან უფრო პარტნიორული თანამშრომლული რეჟიმი, უფრო შეზრდა კოალიციასთან, რაც მე ჩემთვის პირადად იყო არასწორი გზა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ მომრჩეველმა სწორედ ამის გამო ვეღარ დაგვინახა. ჩვენ 4 წლის მანძილზე დავშორდით ჩვენს ამ მომრჩეველს, როდესაც ვიყავით ძალიან მრავალ სხვადასხვა იდეოლოგიის მქონე პარტიებთან ერთად პარტნიორულ რეჟიმში და ვერ ვახერხებდით პარტიის დღის წესრიგის მკვეთრად დაცვას და პრინციპულობას. ჩვენ წავედით ძალიან ბევრი კომპრომისი, ამაზე წინასაარჩევნოდაც თქვენ ეთერშიც მისაუბრია, რომ ბევრი კომპრომისი ჩვენ არ გვაპატია, ასეთი კომპრომისები შეიძლება არ გვაპატია ამ მომრჩეველმა სწორედ ამ ტიპის კომპრომისები. კომპრომისები აუცილებელია პოლიტიკაში.
თანამშრომლობა აუცილებელია პოლიტიკაში, ამას არავინ არ უარყოფს, მაგრამ ერთგულება საკუთარი ამომრჩევლის, საკუთარი პრინციპების არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ პარტია განვითარდეს, გაძლიერდეს, ისევე როგორც ყველა პარტია სჭირდება საკუთარ ამომრჩევლთა სიახლოვე და როცა ვლაპარაკობ დღეს და დავით მაღლიშთან, რომ მცირე ნაწილი ამომრჩევლის არ უნდა იყოს მხოლოდ ორიენტირი და უნდა იყოს ფართო საზოგადოებაო. ყველა პარტიას ყავს საკუთარი ამომრჩეველი, რომელიც ირჩევს პარტიას კონკრეტული ღირებულებების გამო. შეუძლებელია ქონდეს ესეთი ტიპის მიდგომა, რომ მთელ საქართველოს უნდა მოწონდეს ერთი პარტია. მრავალპარტიულობას როცა უსვამთ ხაზს, ეს ნიშნავს, რომ ყველა პარტიას ყავს საკუთარი ამომრჩეველი. ის ხედავს ამ პარტიას როგორც ღირებულს, მნიშვნელოვანს პოლიტიკურ ველზე და ამიტომ უჭერს მხარს. ჩვენ ვიღებთ ძალიან მძიმე შედეგები და ჩვენ გვჭირდება პარტიის გაძლიერება შესაბამისად სწორედ იდეოლოგიასა და პრინციპებზე. გასაგებია, ქალბატონ ხათუნა, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, ვინაიდან თქვენ საუბრობდით ამაზე დიდი ხნის განმავლობაში, ვისთან ერთად აპირებს სავარაუდოდ უსუფაშვილი ოპოზიციური პოლიტიკური საქმიანობის გაგრძელებას? მან თქვა, რომ მომდევნო თვეებში აქტიური კონსულტაციები ექნება სხვადასხვა ძალასთან. აქტიურად საუბრობენ პარალელურად უკვე იმაზე, რომ მისი მთავარი პარტნიორი შესაძლოა პრეზიდენტი მარგველაშვილი აღმოჩნდეს და ისინი ერთად მოემზადებიან 2020 წლის არჩევნებისთვის, რაც აგრეთვე ახსენა ეს არჩევნები დავით უსუფაშვილმა. ის ეხლა მე მარჩიელობას დავარქვემდი უფრო ამას, დავითმა დღეს რაზეც საუბრა პრესკონფერენციაზე, სწორედ ამაზე ვისაუბრებ მე მასთან ერთად, ოდესაც ჩვენ ერთმანეთს შევხვდით, რომ ის აპირებს დატოვოს პარტია, უბრალოდ გადაწყვეტილება მიღებული უკვე ჰქონდა და რამდენიმე თვის მანძილზე არ აპირებს აქტიურობას, სწორედ ეს თქვა მან დღეს ეთერში, მაგრამ კონსულტაციების თაობაზე მე არ ვიცი, ვისთან უნდა მოხდეს კონსულტაცია არ ვიცი. მე თქვენსავით მაქვს ეს ინფორმაცია, რას აპირებს. ქალბატონო ხათუნა, რამდენად მოსალოდნელია, რომ პარტიას სხვა წევრებმა ან ლიდერებმაც დატოვონ დავით უსუფაშვილის წასვლის შესახებ? ინფორმაცია მარშალ პრესმა გაავრცელა და ამიტომაც გახდა პარლამენტის თავმჯდომარე იძულებული, რომ დღეს ბრიფინგი ჩაეტარებინა. ახლა მარშალ პრესი აცხადებს, რომ რესპუბლიკელები კიდევ ერთმა წევრმა, პარტიული სისტემის მეათე ნომერმა, ფრიდონ საყვარელიძემ დატოვა. თქვენ თუ შეგიძლიათ ამ ინფორმაციის დადასტურება? ბატონმა ფრიდონმა პარტია დატოვა გუშინ, მე გუშინ მივიღე მისი განდაწყვეტილება, მას განცხადებაში მიზეზებზე არ უწერია, უწერია მხოლოდ რომ ის ტოვებს პარტიას. შესაძლებელია სხვა წევრებმაც მიიღონ გადაწყვეტილება, ამის შესაძლებლობა კავშირში იყოს ამავე პრობლემასთან, ამავე საკითხთან, რის გამოც პარტია დატოვა დავით უსუფაშვილმა. შესაძლოა, მას უნდა კითხოთ მიზეზი, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება, მაგრამ მისი გადაწყვეტილება გუშინ გახდა ჩემთვის ცნობილი, როდესაც განცხადება დაწერა ბატონმა ფრიდონმა. დიდი მადლობა ქალბატონ ხათუნა, მომავალ დღეებში და მით უმეტეს მომავალ თვეებში, როდესაც უსუფაშვილი უკვე უფრო კონკრეტულად ლაპარაკებს, რა თქმა უნდა ჩვენ უფრო მეტი ინფორმაცია გვექნება ამის შესახებ. დიდი მადლობა. ჩვენი გადაწყვეტილებების თაობაზე, რეფორმებზე, ახალ იდეებზე და ახალი რეფორმების თაობაზე, ახალი ძალების გაძლიერებაზე პარტიაში აუცილებლად ამ გადაწყვეტილებებზე საზოგადოებას ვაცნობებთ, ბუნებრივია. როგორი იქნება რესპუბლიკელები და ჩვენ თქვენს გვერდით ვიქნებით ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ პროდასაულური ძალები ჩვენი მეგობრები არიან. დიდი მადლობა.